გამოშვებას სხვა თემებით განვაგრძობთ. At პირველ კურსელს, რომლებმაც წელს ეროვნული გამოცდების საუკეთესო მაჩვენებლებით ჩააბარეს, საქართველოს პრეზიდენტმა საკუთარ ვენახში უმასპინძლა. Შეხვედრას განათლების მინისტრიც ესწრებოდა. Საუფლისას მიხელ სააკაშვილმა ხაზი გაუსვა საინჟინრო და საბუნებისმეტყველო პროფესიების მნიშვნელობას. Მასთან მისული ახალგაზრდებიც სწორედ ამ მიმართულების დარგებზე ჩაირიცხნენ. Შეხვედრა არაფორმალურ გარემოში წარიმართა. Სტუმრებს პრეზიდენტი პირადად გაუმასპინძლდა და მათთან ერთად მწვადით შეწვა. ნახევარი ჰექტარი მიწა კი, სადაც ვენახია გაშენებული, მიხელ სააკაშვილმა ყვარლის რაიონში 30000 ლარად შეიძინა. Სამთვის წინ აქ 60 კვადრატული მეტრის ფართობზე სახლის მშენებლობაც დაიწყო. Სტუდენტები პრეზიდენტის ვენახის პირველი სტუმრები იყვნენ. Барто ставло гера, ესეც უნდა ისო. Да, ესეც და ჩაბოთი. ესეც კონ. ამობეთ. ჩევიძინ გამოსივი. Да, ვოდი. Кайдросი. Ехла არის ზუსტად. Ეხა სწავლი და გადავიდე წვადების შეწვაზე პირველად. საოცარი სილამაზეა საქართველოში. Და ეხა ეს ადგილი მინდა გითხრათ ეს გადავწყვიტე რამდენიმე თვის წინ აქ ვიყავით, იმიტომ რომ ყველაში ვაკეთებთ ძალამაზ პარი, ყვალის გვერდზე, ყვალის თავზე და გვინდა გავაკეთოთ ბულვარი და როგორც შევხედე ამ სილამაზეს, შევთხარ მიპოვეთ რა პატარა მიწის ნაკვეთი მინდა ვიყიდოთ ხო და ეს ვიყიდე ეს ვენახი. ეს პატარა სახლი ჩავდგით შიგ და გადავწყვიტე რომ ვენახს მოვუყარო. Ну, როცა მეკრებათ. Magram, si ne-am dus mai la ce am tu zis anul ăsta, nu? Ca cartul meu cu neoba. Și jos, mai la ce ni pasport, ce ni martor este chiar, cu inor, dau liotă, si am luat mimo. Deci, are ce ni identurobi, culturi, civilizații, ne-am dus pasport. Dar ce ce este? Es pina pe damu, pina pe lui Bașin, imi atâta. Dar ce este? Ce ni am reacție, ce vorba și tu? Ai Chile, de California. Ca câte sunt nulide, cu inor. Da, California, mereu America și tot, tot cum zate țlepși. Chile, America, plus Cali, Chile, Zguino, să tot titlu zare mai lipsă. California, Zguino, e sigur, arată, o alit smevo, da, ca pe Gabi Hilda, mare real, urat. Haris, Hilinis, mi-a dat un job asta. UCLA, smagat, colga, California, Universitatis, laboratorie, Hilinis, specialiste, dajte, da, medicinul, da, mă engarișez, rogul, da, gai, te vei, magari, Hilin. Trebuie să-i ai, bravo, miliardiani, ce mă s-au lăsat, ca rog, e ca urobistus. Dar s-a cartul, și ai, ce nu-i od hașcișii. Huinis, am de nimic, martor saprangeț, am de mediat, cu Italia se schiera. Am hela tradiție, eu acum, cu el ne tradiție, și ceva, mut mi-o, am jobe seba, ca iar o să s-a pus ceva, chide o pladule, am izgătit. Am uit-o, cu el la hart, s-a zis, cueni, hedvis, armate bis, nișa, ni-a dat-o într-o, cu el roședze, cu el zmagal cu le miret, el tiene o gamuță, zomeț, el te tower reformar, omeț, ca tu șcat, dar da, meore, am გამოცდებით კულებითაცე ისქია 5 წლის წინ ვიცხებდა ყველაზე მაგალ კულებს ადმინდა საერთაშორისო სამართალო საერთაშორისო ურთიერთობებზე თქვენ აიჩეთ სწორად ის რაზეც ჩვენ ბოლოს რამდენიმე წელი ვიუთითებთ ადამიანებს რომ ჩვენ გვჭირდება სპეციალისტები ჩვენ თვითონ და გამოყვეთ ჩვენ თავი ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი ქვეყანა და მე მართლა დავიღალ ლიმიტ რომ პატარა რაღაც ტექნოლოგია რაღაც ეს სუ პატარა რაღაცებს გიხდება სირბილი იქ რა ქვია გერმანიაში ჩინეთში უკრაინაში აი ესეთ ქვეყნებში უკრაინაშიც კი და სხვანაღა სომხეთში და აზერბაიჯანში Nu ai, ce n-ai amas pe roacă tot. Dar asta este elementarul la rață, da? Romesa, dar ti di, industrial baza ce de urat ce de văd, ce odna, da, de mine, sunt eroi, ca hake tot. Da, ისრომ თქვენ აირჩიეთ ყველა ტექნიკური პროფესიები და პირველ მათმა საუკეთესო შედეგმა აირჩიეთ ტექნიკური პროფესიები ვერ უნდა გამოცდეს ეს არის მართლა ეს ნიშნავს რომ სწორი მიმართულებით დაიწყეთ მოძრაობა იმიტომ ამერიკაში თქვი ახლა მე როსტაუბი ამერიკაში ყველას უნდა იურისტობა ეკონომისტობა ეხლა ამერიკას აღმოჩნდა რომ საინჟინრო კადრები გაუჭირდა, ინოვაცია გაუჭირდა, სამედიცინო ტექნოლოგიებში ისეთ ვეღარ მიდის და ეხვეწება რომ ჩინელები, აზიელები რაღაცებს ჩამოიდნენ. ამიტომ საქართველოსში ჩვენ უნდა ყოდეს ჩვენი სპეციალისტები, რომ ჩვენთან მოვიდნენ ტექნოლოგიებზე, ჩვენ უნდა კითხონ აზრი, ჩვენ უნდა შექმნათ ეს ტექნოლოგიები უახლოეს წლებში და სხვა ჩვენს ეხა ახალგაზრდები ქნია ყველაფერს. ვინ გამოიგონა ნახეთ Apple-ის ტექნოლოგიები. აი რამდენიმე წელიწადში აქ რო შევიკრიფებთ ამ მაგიდას და იმედია ვენახი კიდევ უფრო კაი მდგომარეობაში მექნება მაგ დროისთვის და ჩემ გვინოს დაგალებებთ უკვე. უკვე შეიძლება აი მაგიდას დააწყოთ კონკრეტული პროექტები რა შექმნით უკვე. აბა რა გეგმებით მომიყევით? Ce era când răcuia? Lașa. Lașa, răgur, ha? Ake, băi. Abă, lașa, mă mică, ce răgur. Mă, ceau, bără, tău și colo mi-e stăci, matematică, zi, da, computer, mă mi-e rebizirea. Tău, dăm facul, băci, zi, de gărmă, bă, știu, e drisă, ubrie, de cantant.
Sacartoloșii tehnologii universității, sunt să cehnim americului, magali halas universității. Realurat, asta s-a dat, cine mai zustat e profesor, mai zustat e tehnologie, a cheltuit. Magram, am izgadat, că unde mă pot smuta, va da mie nu-și o teorie ce mi-a zis, ce mi-a zis, ce mi-a zis, a fost zis, ce mi-a zis, a fost zis, ce mi-a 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 zis, Amitul pedicit, ismința, uite, pe ambele se dat mai întâi cu aceam. Amitul pe ruchel, practic, o toală. Amitul este rat cu undasie. Tom Cerchi, de vreo trei ori, acum ești curat, amitul Tower, o să dai să pun bazul la baracop. Ce ne-a avut mușerul, guac, mă nagunde, voi spune, sunt mușerul, asta vede ca mușerul, ne-a mai rog, tane mi-a dat mătul, ne-a bis, cu calificație, smoit. Este tragedia, ca să cu trebuie. Rat cu unde, ta dramatul, uprul, prostia sa, ca să adamie, tu ți-ai cați pe usma, ca tu cadam să deshalhi. Moi gust am îndură și omul spazi mătul, dar așa da zubi, este problema, dar nu e cu se. Pirikit. Ehla, că e xemat, cu adașe sa zubat. Quentus, es, sa git, cu mușerul, este arunda dat, că se otmu za atienț lepši, așa da zubi, este practic otmu da pe cea icheta. Ehla, pirikit, cu adașe gaxni, o gund, ragața, ca și profesional, ca și da, hoci o profesie, smartu, tehnicos, măcar cu ala inginer, ce devot cu tehnicos, am uitat, smartu, universitate, tehnicul se asemănă pe rolul lui. Titlul de congas, care se cheamă Hot Magal, calificații, poate informaticos, inginerii, aradski, dar ce devot cu tehnicos, și ui, am sperat și calificații scone, tehnicul personal. Co? Care ați tot vorbit? Ar și ele bărul, este tehnologie mocondes, martla, și în zupru patra în zomis cu remiden, dar și în iar pe recondes. Bine, e dichit un gara catu, poate să exporte. Da, George, da, am mers niște, pe zumat. Cu el este clăcut. Mete se ușe ce au bărul, zusta sa vină pe totul unde se nevat facultate, da? Albat biologia sunt istorie. Mă arăt zusta, dar le-am dat în tot timpul. Spăciul este pe urât cu un gara, sau le-am proces și mi-e câteva specializații, ce de. Ești latinia, dar ce ti, ce am magari, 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 ce am
ამიტომ ეხლა ყველაფერი არის ინტერნეტზე და ახალი ინფორმაციის მიღების წყაროებს. Და ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ხელი შევუწყოთ ჯერ ერთი დისტანციურ სწავლებას, რასაც უნივერსიტეტი აკეთებს თავისუფალი. Უნდა გაუკეთოთ მაქსიმალური რაოდენობა მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ საერთაშორისო სხვადასხვა ფორუმებში მონაწილეობას, მასში უკვე სტუდენტურ დონეზე ინოვაციურ კონფერენციებს ვაწყოთ ჩვენთან. Ხოჭო, აი ეს უფრო როგორია, ხო? Როგორ მაინც რას ნიშნავს თავისუფალი არჩევანი. Თავისუფალ უნივერსიტეტში წავიდა საუთქვენგან 10-დან 8. ეს ნიშნავს, რომ სხვა უნივერსიტეტებმა სწორედ უნდა იყოს ამ სტანდარტზე. Და ერთ-ერთი ნიშანი არის ის, რომ უცხოენებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს. Mai ჩვენ ის არა მხოლოდ ინგლისურ სიტყვაზე, არამედ ჩინური, არაბული, თურქული, იმიტომ რომ ეს ენებია, ხო, ეს ენებია დღესა დასაქმების ენები. ჩემი შვილი ხა იყო ჩინეთში საფხული გაატარა, საუბრობდა ჩინურს. Და ჩვენ თქვა რომ ხა მანდარინი არ აღმოჩნდა ისე რთული, როგორც წარმომედგინა და ამ ასაკში არ არის რთული, თქვენ ასაკში არ არის რთული. ჩემ ასაკში ალბათ საერთოდ რთული იქნება. Მაგრამ ნუ აი უკვე მეხუთე თუ მეექვსე ენა სწავლობს, მაგრამ და არ გაჩერდება. Და იმიტომ კი არა რომ განსაკუთრებული ნიჭი არა, იმიტომ რომ დღევანდელი მოთხოვნა ასეთია. იმიტომ რომ დღეს არ თვე წარმოიდგეთ, აი როგორ გამომადგა, როცა ძალით ბავშვობაში მასწავლა, საერთოდ სწავლაში დაძალება ცოტა კარგი ამის გარეშე რაღაც არ გამოდის. ნება ყოფლობით, განსაკუთრებულ პატარა ბავშვი ყოველთვის არ სწავლობს. მან დემოკრატია მაქსაკმეში ძალიან პირობითი რაღაცა, ხო? ხა თქვენც ალბათ ცოტა დაძალებდი, ხო, შულა? ხა ესეთია, როცა უნდა არჩევანი გაქვს, დიდი მადლობა რომ თქვენ ყავით დავაძალეთ ესპანური სწავლა, იმიტომ რომ ხა ჩადიხარ და ლაპარაკებთ ხო სიტყვა ლათინოამერიკულ ლიდერებთან. იქ ვერიული თარჯიმეთ რა, ეგრევე შენიანად აღარ გიყურებ. უნდა არა და შენ თვით ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხები წყდება, ხო, პოლიტიკური. ზუსტად ესევე მომავალში იქნება ჩინური, მანდარინი, ზუსტად სხვა ენები იქ, აზიური ენები, ზუსტად ესევე იქნება. როგორ შეიძლება ჩვენ თურქული არ ვიცოდეთ? თურქეთი ამხელა ქვეყანა, ამხელა პოტენციალი. ამიტომ ამაზე ყველამ უნდა ვიფიქროთ. Da, ეს არ არის დისკრიმინაცია ჩვენი ენის. პირიქით, ჩვენი ენა განსაკუთრებულად უნიკალურია და უნდა განვავითაროთ და ესეც ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ჩვენთვის. თქვენი ინიციატივით ამ ბავშვებს აქვს ძალიან დიდი შანსი რომ მოხვდნენ MIT-ში, Stanford-შიც, მაგისტრატურაში და დააფინანსებთ ჩვენ სწავლებას. Მოდი, შეიძლება ისწავლონ კარგად აქ. 4 წელიწადში რა იქნება, ამასე ველაპარაკოთ 3 წელიწადში. უცხო ისწავლა კიდევ ერთხელ, მაგრამ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ კომპიუტერის პირობებში ძალიან ძალიან კარგი პერსპექტივები აქვს ინფორმაციის საკითხებს და დღედაღამე ამით მიმართულ მუშაობას ჩვენ უნდა ხელ შეუწყოთ და ბევრი ასე უცხოური პროფესორი ჩამოვყვანოთ აქ. ეს არის ძალკე სახელმწიფოს როლი იმაში, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ჩვენ ბავშვებს. და თვაც პირუჩეს სათარი უკვე დაინახეთ, აი გეთითო ჩვენ როგორ ქვემოთ მოტკირე ხელი, იმიტომ რომ ცხელია. ქვემოთ, ცუ ქვემოთ. აი ნახე. დაინახეთ, როგორ ხდება. აი ანგონის. ისე კახა ბედუხის ზაპატეჟოს ფიქრობდი აქ, მაგრამ მე ვიფიქრო. ჯობია ჩვენ ვიყოთ. ამ სვადის ჩამიზოს მინიმუმ. თემა მოგეწონა სახელი? გამოგერია. სამი თვეო ბოშებით. სამი თვის წინ ვიყიდა ეს ნაკვეთი. ახლა ეს არის აი რაღაც იდილის ის. საერთოდ კახეთს ახეთ წარმოუდგენელ პოტენციალი ტურიზმის. და საერთოდ ტურიზმის სოფლის მეურნეობის უბრალოდ საცხოვრებელ ადგილად. გაუმარჯოს თქვენ წარმატებას. ხელი მოგიმართოთ იმაში, რომ თქვენი ქვეყანა უკეთეს ადგილად აქციოთ. მე თვითონ ეს განცდა და ბევრი მეუბნება, რომ ადრე რომ დავდიოთ, აი ქვიყავი, აქ ქვიყავი, ვაუ რა მაგარია და ჩამოვიდიოთ და მე თელი რამდენიმე თვე ერთი წელი, რამდენიმე წელი ყვებოდეთ ეს რა ვნახეთ და ჩვენ აყვა ჩვენ როდის ქვეყ ჯარას ეს ხوار მოკრემ. ეხლა მინიმუმ გზნობა რაღაცა ძალიან გიყვეს აღარაკაკ. მე მეც დავდიო რა. და მეორე გზნობა გაქვს რომ აი ეს მომომწოს, აი ეს ჩვენთან უნდა გადმოვიღოთ და იცი რომ გადმოგებადია ყველაფერი. და უკეთესად შეიძლება გააკეთო. ხოჭი რომ დავდიო 20-30% ჩემი დროის ხარჯავ იმას რომ რაღაცებს უყურო, აბა როგორ კეთდება, რომ ჩვენგან როგორ გავაკეთოთ იგი. ყველა ჩემი უცხოური მოგზაურობა არის შემეცებით 20-30% 40 ეს არის ეს. თქვათ ლიდერებთან ვიღაცებთან ურთიერთობა ოფიციალურ რაღაც პრესკონფერენციებზე, მე ყველაზე მეტად თაი დანჩები პატარა დეტალები მაინტერესებს, აბა ეს როგორ არის გაკეთება? იქ უნივერსიტეტებში აბა როგორ არის და როგორ აკეთებენ? რომ კიდევ ერთხელ მე რომ ჩვენ გქონდეს უკეთესი. აბა თქვენც